პრეზიდენტი ანაკლიაში ანაკლია, რომელსაც ჯერ კიდევ სოფლის სტატუსი აქვს, პირველ საერთაშორისო ბიზნეს ფორუმს მასპინძლობს. ფორუმის გახსნამდე პრეზიდენტმა ფოჩი მშენებლობას ჩაუყარა საფუძველი. ამდრომდე ფორუმზე დასწრების საშუალებას არ აძლევდნენ მეცხრე არს. ახლა გურამ როგავასთან შევეტყობთ, მოახერხა თუ არა მან შენობაში შეღწევა. 1-2, 1-2. ან ახლა ვიმყოფებით ანაკლიაში, სადაც ჟურნალისტებს მიუხედავად დაპირებისა არ მოგცეს შიგნით კურორტო ზონაში შეხვდის საშუალება, თუმცა მეტ მაშინებენ ზუსტ ამ წუთებში გაიხსნა გზა. რამდენიმე წუთის წინ ჩართვის დაწყებამდე ჩვენთან აქ შეჩერდა პრეზიდენტის პრესსამსახური ნათია ბანძელაძე, რომელსაც ჩვენ დღეს ტელეფონითაც ვეუბრეთ და მისგან მივიღეთ პირობა, რომ ჩვენ შევძლებდით დღეს ანაკლიაში დაგეგმილი ღონისძიებების გაშუქებას და თავისუფლად დასწრებას. თუმცა პრეზიდენტის პრესსამსახურის პირობა არ შესრულდა, რადგან აქ პატრულის საშუალებამ ჩვენ გვითხრეს, რომ მათ ჰქონდათ დავალებული, რომ მეცხრე არხის მანქანები ამ ტერიტორიაზე არ შესულიყო. რაც შეეხება დღეს აქ გამართულ ღონისძიებას, პრეზიდენტმა მოინახულა ანაკლიაში შემდებარე ტერიტორია, სადაც უცხოელი ტურისტები აპირებენ, რომ დააბანდონ ახალი ინვესტიციები და მშენებლობის დაწყების ხელშეკრულება გაფორმდა სწორედ რამდენიმე წუთის წინ, როგორც ჩვენ პრეზიდენტის პრესსამსახურმა განგვიცხადა. დღეს ვიმყოფებოდით ანაკლიაში, სადაც ჩვენი ინფორმაციით უნდა დაწყებულიყო ბიზნეს ფორუმი, ანაკლია ბიზნეს ფორუმი, რომელსაც როგორც ორგანიზატორები ავრცელებენ ინფორმაციას, სპეციალურ ინფორმაციას მხოლოდ YouTube-ის საშუალებით, დაესწრებიან უცხოელი ინვესტორები, ძირითადად ევროპელები, თუმცა ჩვენ დღეს ვხვდით მხოლოდ აზიელ ინვესტორებს, რომლებიც აცხადებენ, რომ მათ ანაკლიაში არსებული გარემოსწო და აპირებენ, რომ აქ ინვესტიციები ჩადონ, თუმცა ასევე აღნიშნავენ, რომ მოლაპარაკები მე ამ დროს მიმდინარეობს. ჩვენ გთავაზობთ იმ კომენტარს იმ ინვესტორებს, რომელმაც ასევე დღეს პრეზიდენტთან ერთად რამდენიმე წუთის წინ ხელი მოაწერა ახალ მშენებლობის დაწყებას. Well, actually, I wasn't there in that. Akvar, imitom rom forums davs ro ganvikhilot svadasva proektebi. Chven prezidentan ertad davgvet akhali proektebi da Anakliashi investitsiebis ganxortsielebas vapirebt. Ganmukhulis mimdebare territoriazets viqebt akhal msheneblobas. Am droistvis prezidenti imqopeba Anakliashi chven aseve ramdenime tsutis ვხვდით სოფლის მეურნეობის მინისტრს ზაგოროზიას, რომელმაც ჩვენთან საუბრისას აღნიშნა, რომ დღეს ბიზნეს ფორუმი არ გამართება და ბიზნეს ფორუმი ხვალ აიღებს სტანაკლიაში, თუმცა მე კიდევ ერთხელ გავმეორდები და ვიტყვი, რომ YouTube გაავრცელა მხოლოდ ორგანიზატორმა სპეციალური ვიდეო, ასე ვთქვათ, მიმართვა, სადაც ორგანიზატორი ანი წითლიძე, საკრებულოს იურისტი, რომელიც ამ ორგანიზებას უწევს ბიზნეს ფორუმს, აღნიშნავს, რომ სწორედ დღეს უნდა დაწყებულიყო ფორუმი და სწორედ ამიტომ ჩვენ აკრედიტებდით დღის განმავლობაში საკურორტო ზონაში შეღწევას. უცნობია ჩვენთვის მიზეზი, თუ რატომ აგვეგზავნა ზოგადად მეცხრე ჟურნალისტებს ამ ადგილზე მუშაობა. ჩვენ გთავაზობთ იმ კადრს, როცა პოლიციის თანამშრომლები არ გვაძლევენ გადაადგილების საშუალებას. მათ მოგთხოვეს ერთ-ერთ შემთხვევაში, რომ წარგვედგინა პრეზიდენტის ადმინისტრაციის, ასე ვთქვათ, სპეციალური საშვი, რომელიც ჩვენ იმ დროისთვის თან მქონდა, თუმცა მიუხედავად ამის მათ IUR-ს უკვე საკუთარი, ასე ვთქვათ, გადაწყვეტა არ შეცვალეს და ჩვენ შიგნით შეღწევის საშუალება არ მოგცეს. ეს არის სასტუმრო, სადაც ბიზნესმენების ნაწილია, ასე ვთქვათ, დაბინავებული. უკაცოდ ყველა მანქანა გაუშვით ჩვენს გარდა, ჩვენ რატო არ გუშვებთ? მარტო შინაგან საკუთა სამინისტროს პრესცენტრს თუ რამე გაინტერესებს? ყველა მანქანას უშვებს თქვენ, ჩვენს გარდა ყველას უშვებთ და რატომ? შვიდობა, გავარდი. სამშენებლო საქმეებთან დაკავშირებით. ყველა რამდენიმე მანქანა გავიდა ჩემს გარდა და გავიდა რამდენიმე მიდის განმოხურშიდან. განმოხურში წავალ, მაშინ თუ შეიძლება. თუ შეიძლება რომ შევიდეთ. რატო გამართოთ კამერა? იმიტომ ესა კერძო საკუთრება. დიახ. და ჟურნალისტებს აკრედიტაციის უმისოთ შემოსვალი. მაქვს აკრედიტაცია. საიდან? მაქვს პრეზიდენტის ადმინისტრაციიდან. გაჩვენოთ. აკრედიტაცია მთხოვეთ და მაქვს აკრედიტაცია პრეზიდენტის აგარ ადმინისტრაციის აკრედიტაცია. შეგიძლიათ დაიოთ. ხო, თურა თავთოთ. რატო? მიზეზი? არა, просто ისე რა მიზეზი, რატო?
ხო, გამორთე. აკრედიტაცია მთხოვეთ და მოგეს. გამორთე კამერა. აკრედიტაციას მთხოვთ და გაწევთ. მე პატრონი მზანების უმისოთ. თქვენ მითხარით აკრედიტაციის გარეშე. ხო, ეხლა რა გინდა შენ ინტერვიუს და მას ხო არ მიიღებ რა ქვია, მაგრამ რეკლამას. ინტერვიუ წერ, მაგრამ მე თქვენ მე მითხარით რომ აკრედიტაცია არ გქონდა. მე გაჩვენეთ რომ აქვს აკრედიტაცია 2012 წელს. დათარიღებული და არის. აკაურ შემოსვლის ნებართვა გააქვს? პრეზიდენტის ადმინისტრაციის ნებართვა უკასრო არის პრეზიდენტი ჩამოდის აქ. ვინ? მე არ ვის 6 საათზე. მე არ ვის ბიზნესმენებთან შეხვედრა. მე მაქ უფლება რომ დაგატოვები ტერიტორია, იმიტომ მე ვარ დაცვის თანამშრომელი აქაურ. თხოვ დავტოვო ტერიტორია. მე პატრონის უმისოთ ვერავის ვერ შემოუშვებ ჟურნალისტ. მიზეზე? ნებისმიერ ჟურნალისტ. მიზეზე? მე პატრონის გაგვასაუბრეთ თუ შეიძლება. თხოვ დავტოვო ტერიტორია და მე პატრონის დავტოვოთ ეს ტერიტორია. მე ტელეფონის ნომერი მომცეთ. არა. ჩვენ შევეცდებით რომ ანაკლიის პირველ საერთაშორისო ბიზნეს ფორუმთან დაკავშირებით მომავალში მოვიპოვოთ ინფორმაციები, თუმცა მინდა გითხრათ რომ ჩვენ სატელეფონო ზრებს საკრებულოს იურისტი, რომელიც ამ ღონისძიების ორგანიზატორია, არ პასუხობს, თუმცა რამდენიმე წუთის წინ სოფლის მეურნეობის განვითარების მინისტრმა ზაზაგორიამ პირობა მოგცა რომ ხვალ ამ ღონისძიებას ჩვენ გაშუქებთ და წინააღმდეგ თუ ეს ასე არ მოხდება ზაზაგორიამ აღნიშნა რომ ის ზად არის საჯარო ბოდიში მოიყვანოს. დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში გურამ რომ გავასაუბრობდა.